მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო ჩაფიქრებულ პიროვნებას? რას ფიქრობს? რას აპირებს თქვენთან დაბრუნებაზე? თქვენზე რას ფიქრობს? მისი ინტერესები, მისი ნაბიჯები, მისი გრძნობები, საერთოდ მისი ჩანაფიქრი. მოდით ვნახოთ აბა, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში, როგორ ხედავს ამას? დასთა წითელი და შავი ბრილიანტები. წითელი და შავი ბრილიანტები. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს? მისი ნაბიჯები, რას გიპირებთ? რას გიპირებთ? აი ასე დავსვათ მაგალითად საკითხი. რას გიპირებთ ჩაფიქრებული პიროვნება? ბოლოს და ბოლოს რას აპირებს და თქვენს რას გიპირებთ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ, ეს რა მოვიდა აქ? ეს არის ვალეტის თასები. ეს არის რომანტიული, ეს არის რომანტიული შეუმდგარი პიროვნება. აი დედიკოს შვილს რომ ეძახიან, აი ისეთი ბიჭი. მისი გრძნობები მაინცდამაინც დასაჯერებელი არ არის. ამ პიროვნებამ რო გითხრათ რომ მიყვარხარ ხო, შეიძლება ერთითვე გავიდეს და სხვაზე გადაერთოს. მოდით ვნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე ვლაპარაკობდე, შეიძლება თქვენზე ვსაუბრობდე და თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ნახოთ. შემდეგ რა ხდება? ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ურთიერთობა, პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები ამ ბიჭთან დაკავშირებით ისე განერვიულებთ, რომ თქვენს ფინანსურ და თქვენს კარიერაზედაც აისახება. რაღაც გიფუჭებთ ხასიათს, იფუჭებთ განწყობას, იმდენად იძაბებით, იცით, იძაბებით გაურკვეველი ურთიერთობა, თქვენ განერვიულებთ ამ ბიჭთან გაურკვეველი ურთიერთობა. თქვენ გაქვთ გრძნობები. მოდით ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ ბიჭის მიმართ, ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. აი ნახეთ, თქვენი გრძნობები ამოვიდა, მაგრამ აქ მესამე პიროვნება ჩანს. მესამე პიროვნება ჩანს, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი. ეს არის სიტუაცია, რასაც ვამბობდი დასაწყისში. ეს არის ცვალებადი ხასიათი, როცა შეიძლება ერთ კვირას ადამიანი ერთს გეუბნებოდეთ, მეორე კვირას კი სხვა. აქ ჩანს თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები, სულ ტყუილად, განა თქვენ თვითონ არ იცით ეს როგორი პიროვნებაა, რატო იტყუებთ თავს? რატო? რას ელოდით მისგან? გეკითხებით, რას ელოდით უკეთეს? თქვენ შეგიყვარდათ, ეს მისი პრობლემა არ არის, თქვენი პრობლემაა, რომ შეგიყვარდათ. აჩქარდით და შეგიყვარდათ. ვნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობის განვითარება. თქვენი ურთიერთობის განვითარება. აქ ჩანს ადამიანი, აქ მესამე პიროვნება ჩანს კიდევ გეუბნებით, აი შეიძლება აი ამ ბიჭის მეგობარი იყოს, რომელიც ეუბნება აი ამ პიროვნებას, რომ ბიჭო როგორ ექცევი, რა რატო ექცევი ასეთ ცუდად, რატო ექცევი ასეთ სივად, აი რაღაცას არიგებს ეს მეგობარი, მე მგონი ამ ბიჭს თქვენთან მიმართებაში. მისი ნაბიჯები, აი არა, მისი ნაბიჯები არა, აი ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ნახოთ, ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ნახეთ, რაღაც გამკაცრებულია ეს ურთიერთობა, თითქოს კონფლიქტურია პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე რაღაც ისე დისტანციურად დგას თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში და თქვენს განწყობაზე ახდენს ძალიან დიდ ზეგავლენას. ძალიან, როგორ დამთრგუნველი, აი ძალიან და თქვენ არ გინდათ ამ პიროვნების დაკარგვა. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. აქ ამოვიდა თქვენი გრძნობები, კი ბატონო. აი თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ათიანის თასები ამოვიდა.
ათიანის თასები, ხანგრძლივობა მაინტერესებს ამ ურთიერთობის ხანგრძლივობა, რამდენად გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ოთხიანის კვერთხები ჩანს აქ. იცით რა არის? რაღაცა სიმაღლეს მიაღწია, რაღაცას მიაღწეთ, რაღაცა დონეზე დადგა ეს ურთიერთობა და მორჩა. განვითარება აღარ აქვს ამ ურთიერთობას მეტი. თითქოს გაჩერდა. აბა ვნახოთ, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ორივეს ამ ურთიერთობაში? რა პერსპექტივა ჩანს? აქ ჩანს მეფის კვერთხები, ჩანს პიროვნება საყვარელი მამაკაცი, საყვარლის სტატუსით. თქვენ გინდათ, რომ ეს პიროვნება იყოს თქვენი საყვარელი? უკვე არის. ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. სამიანის, აქ ჩანს ხმლების სამიანი. ხმლების სამიანი, როცა მესამე პიროვნება ჩანს და თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობებიც იყოფა. იყოფა თქვენკენ და მისკენ. უფრო რომელიღაცისკენ არის, მე მგონი იმისკენ, იმიტომ რომ აბა ვნახოთ მის იმისი მესამე პიროვნების გრძნობები მაინტერესებს და განწყობა ის მშვენივრად გრძნობსავს. შენიბრად გრძნობს თავს, მაგრამ თქვენ როგორ გრძნობთ თავს? აი, თქვენ ასე გრძნობთ თავს. დეპრესიულად, არაფერი არ გეხარიათ. თქვენ ასე გრძნობთ თავს. ესე იგი, თქვენ გრძნობთ, რომ რაღაცნაირად გრძნობები გაიყო სხვა მიმართულებით, ხო? აი ეს სხვა არის, აი ეს მესამე პიროვნება. კიდევ გეუბნებით, არ უნდა გაგკვირვებოდათ. აი ამ პიროვნებისგან თქვენ არ უნდა გაგკვირვებოდათ ეს, რაც მიიღეთ შედეგად. შემდეგ ახლა რა ხდება? ამ პიროვნების დაბრუნების, შენარჩუნების პერსპექტივა თქვენს მიერ. ამ პიროვნების შენარჩუნების პერსპექტივა. იცით რა არის? თქვენ უნდა რაღაცა გაიღოთ, რაღაცით უნდა დააინტერესოთ ეს პიროვნება, რომ ეს დაგიბრუნდეთ. რაღაც ინტერესში უნდა ჩააგდოთ, მე მგონი უფრო რაღაცა მატერიალური ინტერესი, რაღაცა თითქოს ფინანსური ინტერესი, იცით? ფინანსური ინტერესი. აბა ვნახოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა როგორ ჩანს. თქვენი ფინანსური მდგომარეობა, იცით რა, ფინანსური მდგომარეობა თქვენ არც ისეთი კარგი არა გაქვთ ეხლა, რომ თქვენ აი სხვასაც გაუყოთ და რაღაცა ქველმოქმედება გამოიჩინოთ, ასე ვთქვათ, ქველმოქმედური რაღაც მანევრი რომ გააკეთოთ. ასეთი ის არ გაქვთ თქვენ ფინანსური მდგომარეობა. კარგით, ვნახოთ აბა ამ პიროვნების ისე შენარჩუნება, აბა თქვენ თუ შეგიძლიათ ამ პიროვნების შენარჩუნება, სამიანის კვერთხები. აქ გზისკენ იყურება ეს პიროვნება. იცით რა არის? ეს პიროვნება ჩანს ისეთი, რომ არც იმისკენ არის ერთგული და არც თქვენკენ არ არის ერთგული, იცით? გაგვერდებათ თქვენ. თქვენ გაგვერდებათ უფრო და თქვენს გრძნობებს. თქვენი გრძნობები უფრო ძლიერია ვიდრე იმისი და მამაკაცს ყოველთვის უჭირს, იცით, ასეთი ქალის მიტოვება. იმიტომ რომ შეყვარებული ქალი მამაკაცისთვის ძვირფასია. ყველა ქალს არ შეუძლია ასეთი ძლიერი სიყვარული. ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი სიყვარული ამ მამაკაცის მიმართ. რა შედეგს გამოიღებს? Ну, გამოიღებს რა შედეგს? იქნება ისევ შეხვედრა თქვენ შორის, მოხდება შეხვედრა, ეს იქნება შუადღე. შეხვედრა ჩანს გზაც. სადღაც მოგიწევთ წასვლა, გასეირნება. და ნახოთ რას მოგიტანთ ეს გზა. ეს ჩანს ეგ შეხვედრა და აი ნახეთ, აქ ჩანს ხუთიანის თასები. ეს არის მოუსვენარი სიყვარული, მშფოთვარე სიყვარული. თან რომ ფიქრობ, თან რომ ნერვიულობ, თან რომ განცდებში ხართ, ხან კარგად ხართ, ხან ბედნიერი ხართ და ხან კიდე უბედური. გესმით? აი მოსვენება რა გაქვთ თქვენ ამ სიყვარულში? მოსვენება. თავს ვერ გრძნობთ, აი როგორ გითხრათ, ყოველთვის ფიქრობთ, რომ აი ეხლა წავა, აი ეხლა მიმატოვებს, აი სულ ნერვიულობ, აი ესეთი ფიქრები გაქვთ.
და ნახოთ აბა სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა, რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა სამყაროს ხმიანის კვერთხები. Ну, ეს არის თავის ადგება. თქვენთვის ეს არის თავის ადგება, სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით და მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, აბა ნახოთ რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა. ამით ახლა აღშეხოთ და ისე დავსვათ ეს შეკითხვა, ეს ძვირფასი საინტერესო შეკითხვა. რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა? რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა? აბა ნახოთ, თქვენი ბედი, თქვენი ურთიერთობა. შევხედოთ. რა არის ეს, რა მოვიდა? ორიანის კვერთხები, ორიანის კვერთხები. აქ ჩანს ორი შანსი გაქვთ თქვენ. ორი პიროვნება. და ფიქრობთ, რომელზე გააკეთოთ არჩევანი. ერთი პიროვნება, რომელზედაც ეხლა ვისაუბრეთ, ეს არ არის თქვენი ბედი აშკარად. მეორე პიროვნება, აი მეორე პიროვნება არის თქვენი ბედი. მეორე პიროვნება, რომელიც შეიძლება ჯერ არ ჩანს, მაგრამ მალე გამოჩნდება. მეორე პიროვნება, აბა ნახოთ პერსპექტივა. აი ნახეთ, მეორე პიროვნება, ეს არა, ვიზედაც ეხლა ვისაუბრეთ, ეს არ არის თქვენი ბედი და მეორე ვიღაცა სხვა, ვინც არის მართლა კარგი, ნახეთ, თქვენი გზნობები ჩანს, თქვენი დიდი სიყვარული. თქვენი დიდი სიყვარული და ხანგრძლივი ხანგრძლივი ურთიერთობა ჩანს, შუა დღისას გასეირნება ჩანს. მოდით აი ესე გავაკეთოთ. პროგრამა შედგა უკვე, იმიტომ რომ პროგრამა შედგა ასეთნაირად. აი ამ პიროვნებას ან არა და სხვა პიროვნებას გამოჩნდა როგორც თქვენი საბედო. შეყვარებული ქალბატონი და ბედნიერება. უახლოვეს დღეებში. შეიძლება უახლოს დღეებში არ ახა დღეს და ხვალ არ იქნება, მაგრამ რაღაც მოიჩქარის თქვენკენ, რაღაც ახალი ბედნიერება, ახალი სიყვარული. ეს ძველი გაცვდა, მინდა გითხრათ, და არც არის სანდო ეს პიროვნება, არ უნდა ენდოთ მის გრძნობებს, ყველგან უნერვიულობთ. თქვენ გელოდებათ დიდი სიყვარული და კარგი ურთიერთობა, რომანტიკული კარგი დიდი სიყვარული. და რასავარეთით, თქვენს მიმართ იქნება ეს პიროვნება, პატივისმცემელი იქნება, იცით, თქვენი გრძნობების, თქვენი პატივისმცემელი იქნება. დააფასებს თქვენს გრძნობას და თქვენს, როგორც ქალბატონს. როგორც აი ესეთ ლამას ქალბატონს, კიბატონო. და ნახოთ აბა კიდევ ერთი არკანიც. არვიანის მონეტები, ამ ადამიანის მონდომება ჩანს, რომ აი ნახეთ. კიდევ დაემატა ორი არკანი ამ თქვენს პროგრამას. პიროვნების მონდომება ჩანს, რომ თქვენ დაგიახლოვდეთ. ამოვიდა გზნობიარე, გზნობიარე რომანტიკული მამაკაცი. რომანტიკული მამაკაცი იმ წინა პარტნიორისგან განსხვავებით უფრო სერიოზული. აი ნახეთ. აი ეს მამაკაცი უფრო სერიოზული. მოდით ასე დავაყენოთ, აი ასე, რომ თქვენკენ იყურებოდეს. აი ესე ჯობია. აი ესე. აი ეს არის თქვენი პროგრამა, ესეც არ გვინდა. აი ესე გავაკეთოთ. ეს არის თქვენი პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ მობილური სიღრმეში სადმე, რომელიმე ფოლდერში შეინახეთ. ეს არის თქვენი პროგრამა. ფენშუის აქვს ესეთი აი მაგალითად დაწერთ ფურცელზე თქვენს ჩანაფიქრებს. ას რასაც ახიან ბედნიერების რუკა. ადამიანი დაგეგმავს თავის რაღაც ცხოვრებას, რომ ამ დროს აი ეს მინდა, ეს მინდა, ეს მინდა ჩამოწერენ ესე და ესეთ ზარდახშაში შეინახავენ მარტო თვითონ რო იციან ისე. ეს არის ფენშუის მეთოდით რაღაც ესეთი და ეს პროგრამა მუშაობს, გესმით, მუშაობს. აი ასე არის ეს პროგრამაც. ეს პროგრამა შეინახეთ მობილური სიღრმეში სადღაც, რომ არავინ არ ნახოს და თქვენ გეცოდინებათ მარტო. და ეს იმუშავებს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. გმადლობთ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს.
და რომ ხართ ჩემთან ერთად. გამოხადეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აი დაი ასეთი ურთიერთობა ქონოდეთ. ჩანს ხო? მეგონი ჩანს. და ასეთი ბედნიერება მოსულიყო თქვენ ცხოვრებაში. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთაც წერია და მეც შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გაიშლება და რო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. გმადლობთ რომ მიყურებთ, გმადლობთ რომ მომისმინეთ. მომავალ შეხვედრამდე.